თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობამ სტალინის ძეგლის დემონტაჟისთვის 1121 ლარი გამოყო. ეს თანხა საპროექტო ინსტიტუტის მიერ გაკეთებული ხარჯთაღრიცხვის მიხედვით განისაზღვრა. როგორც თელავის გამგებელი გივი მეტრეველი აცხადებს სტალინის ძეგლის დემონტაჟისთვის ტენდერი 2 დეკემბერს გამოცხადდა და გამარჯვებული 23 დეკემბერს გამოვლინდება. გავსაზღვროთ ის თანხა, რა თანხაც ნაშირდებოდა ძეგლის დემონტაჟს, ეს არის საპროექტო ინსტიტუტის მიერ შესრულებული ხარჯთაღრიცხვა და 2 დეკემბერს გამოცხადდა აიტვირთა სატენდერო წინადადება. მისი დემონტაჟის თანხა შეადგენს 1121 ლარს. სატენდერო წინადადებები განიხილება 18-დან 23 დეკემბრის ჩათვლით, ანუ 23 დეკემბერს გამოვლინდება გამარჯვებული ამ ტენდერში. ის შემდეგაც გაფორმდება ჩვენსა და მას შორის ხელშეკრულება და მოხდება უკანონო ნაგებობის დემონტაჟი.